აი ამ შენობაში განაგებული გვაქვს ყველაფერი იმისათვის, რასაც ქვია კრამიტის დამზადების პროცესი. რაც საჭირო ინვენტარი ჭირდება ამ შენობაშია განლაგებული. ამზადებთ კრამიტის, აგურს, ყველა სახისას და უკეთებ რეალიზაციას და რომელიც ძირითადად არის ჩვენი ოჯახის შემოსავალი, გარდა პენსიისა. Pensiye kulaklı bu muhalesi. Uksu var idro idin hari yes. Mi arvici al maksuz. Rats maksuz sul muşa oba yıkı da su yıkı karşına bir ganla gebuli yak mıravali. Da yıkı bir italyan didi ocakı bir tasakne buli. Şrom ismi qari halkı yıkı. Kasakibas didi kunda yan keramikas. İmitom rom maşin istakura bir arıkı es rogurt skeba tkesa. Ახალი სახურები და ის გასახებით ესახლებოდა ძირითადად. 1 გრამის დამზადებას უნდა 46 ოპერაცია. თავის მიწით გადაჩენი მოტანიან მიწა უნდა გამძიდდეს, მოცილდეს ის ფუჭიქანი და მოიტანოს საღი. აი და შემდეგ სამხარისხაც ხდება ამ მიწის ერთად შეზავება. Hocam şey ama ama Helosaniye da tabi istava tabi punkti yağda modis da hak etmişsin mas. Çünkü akal gazde bir mumara gibi başı var mumara gibi tema keramik ismi zas tavzıyla ot şamu vakşeyini sadaçuna moyca ses keramiği bir bu evitas. Rodesat tamam zaten. İlk saçrel dazgaze, i prosedura rats sirdeba mas. Samo uyğeb da şemdeq deb stelajze. Hayratsia trieleps. Sashobia. Şemdeq tavis bunebrivi hayerita da karis da mzis sashvalebit şreba. დაახლოებით თუ ამინდებზე ამინდია დამოკიდებული თუ იქნა ძალიან კარგი ამინდები და ცოტა ქარი შეიძლება ერთ დღეში გაშენ შეიძლება ორ დღეში და შეიძლება სამში გამოწვე ეხლა როდესაც გაშრება ეს კრამიტი შემდეგ დავიწყებთ ბოლოდან ჩაძმას როგორც ეტაპობრივად კი ხედავთ როგორც არის ჩაწყობი ისწყობა და აი ესაც მიუყვები და მიუყვები და მოვალ ბოლომდის და შემდეგ ის რომ დაიხურება ძალიანად შეივსება ის ღუმელი წინ აიხუთება ეს აიხურება დაიხურება აგურით დამუნთებთ წელს მაგა დაუშვათ დილის 4 საათზე და საღამოს 10 საათზე 11 საათზე დამთავრებული იქნება სულ მაქსიმუმი უნდა 18-20 საათი გამოწვას 1000 გრადუს ტემპერატურას. კრამიტი 2000 წელი ჩადის ერთ ღუმელში, ერთ გამოწვას. ეს ძალიანაც უნდა გამოწიდდეს სულ. აი ეს აგურები სულ გაწიდდება გარედან. და რომ გაწიდდება სულ ძალიანაც, ერთი ორჯერ კიდე დამუთებ და აი თავისუფალია მერეში გამომწვარია ნორმალურად. კრამიტი იტვირთება შემდეგ ასეთნაირად, როგორც ხედავთ წყობა ესა მიდის. შემდეგ ეს კრამიტი მიაქვს ქალაქ ბათუმში და თითქმის ყველა საქართველოს ყველა კუთხეში მიაქვს, მაგრამ ახლა დღეს განსაკუთრებით ბათუმში მიაქვს. აი რომ დათვითას ჭირდება დაახლოებით 1-5-6 კაცი, ყოველთვის ამდენიმე როცა 1-8000 და 5000 როცა მიაქვს და ახლა 1000-ზე და იმაზე შეიძლება 500 დათვითოს, მაგრამ დრო ჭირდება განსაკუთრებით მეტი. ამისათვის დრო რომ არ დახვარჯოთ მეტი რაოდენობის ხალხი გროვდებით და ერთმანეთთან ახლოს გვევარ და ასე და გვერდით შომობ. დამთავრდა.